ბიჭებმა ბოლომდე იბრძოლეს და დამსახურებულად გავიდნენ ფინალში და ზოგადად უნდა ითქვას, რომ თავდაცვის სამინისტროს პრიორიტეტი არის ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაცია და სპორტის სხვადასხვა სახეობების, განსაკუთრებით რაგბის განვითარება ჯარში. ზიმე ბრძოლა იყო ერთეორად უფრო დასაფასებელია ჩვენი ბიჭების თავგანწირვა, ბრძოლის უნარიანობა და რაც ავარია შედეგი. დამაჯერებელი ანგარიში მივიღეთ. დიდი მადლობა ჩვენ მოწინააღმდეგეს, ასევე შემდეგი თამაში გვაქვს. ფინალი თბილისში სამცხე-ჯავახეთის ტაოს პირისპირ და ჩვენ 100%-ით მზადვართ ყველაფრისთვის და მზადვართ ბრძოლისთვის. ვემზადებით მაქსიმალურად, შევიცდებით რომ ეს კვირას დავუთმოთ ტექნიკურ მხარეს. მაქსიმალურად გვგზნობ თავდაცვის სამინისტროდან და ვეტერანთა სამინისტროდან მხარდაჭერას და წარმატებებს უსურებ არმიის გუნდს.